არამარტო იქ სადაც საქართველოა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც ინტერნეტია და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვისმენს, ემიგრანტებს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენს და პლუს გვიყურებს ჩვენს Facebook ვერძე რადიო არზეიდარდო. Radio Duet-ი თაკოსთან ერთად ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას და მე როგორც უკვე აღვნიშნე და ვაანონსე, ძალიან საინტერესო დუეტი გვესტუმრა და სულ წარმოგიდგინოთ დღევანდელი, ასე ვთქვათ, ჩემი გადაცემის სტუმრები, ნუ გულბათა ჩვენი სტუმარი არ არის, მაგრამ ჩვენი ლევან გულბათაშვილი, ესე იგი წამყვანი, მომღერალი, ნიჭიერი ადამიანი რა, სიმპათიური ადამიანი და ასევე ყველასთვის საყვარელი ქალბატონი, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი სოფი რაფაელა. მოგესალმებით. ეს აპლოდისმენტები კარგი იყო. ხო და საღამომშვიდობის როგორ ხართ, ეხლა როგორ განწყობაზე იმყოფებით, მითხარით აბა, გამახარეთ. პირველ რიგში მე როგორ სტუმრის ამპლუაში ვარ წარმოდგენილი და გუშინ დავაანონსე შენი გადაცემის სტუმარი რომ უნდა ყოფილიყავ თან ჩემს თანამომღერალთან და მეწყვილესთან ერთად დღევანდელი დღისთვის და მინდა რომ ყველა მოვიკითხო შენი გადაცემიდან, ყველა სუსურო, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა, ბედნიერება, დღეგრძელობა, სიტყვა, სიყვარული და უდარდელი განწყობა და მადლობა შენ და არ დაიდარდეს და გიორგისო მარკო. პირველ რიგში რაღაცა ადამიანები ეფერებიან იმით ერთმანეთს რომ ეუბნები რომ ჯანმრთელობას გისურვებო. აი ეს აუცილებელია. დიდი მადლობა თაკო. არ დაიდარდეს შენ. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, აჯობებს ესე რომ ვერ მაგაიგო შენი ხმა. მოკლედ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. განწყობას რაც შეხება, ჩემი აქ ყოფნა ყოველთვის ასოცირდება ძალიან ესეთ ამაღლებულ განწყობასთან, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს აქ ყოფნა. ყველა თითოეულ თანამშრომელს ძალიან დიდი პატივი. შენ ჩემი თქვი. Ну შენ ხა აქ ცხოვრობ და სტუმრად მომდივარ ხო? შენ და თაკო. ხა. ხა და. მოკლედ, მადლობა დღევანდელი დღისთვის. შეგრძნება როგორი მაქვს თუ გაინტერესებს გალიიდან გამოშვებული ჩიტივი თუ ეს არის ეს ეს მიღმა შენ ახლა აღნიშნე რომ აი ძირითად სუსახში ვარ ამ კოვიდიდან გამომდინარეო და დღეს რაღაც ის ბედნიერი დღე გამოსვა გამოაბიჯე გალიიდან ჩიტს რომ გამოუშვებ და ფრთებს რომ იგრძნობს ესეთი ძალიან ბევრი ადამიანისთვის მიჩუმეტეს ხელოვანი ადამიანისთვის ვინც ჩემს გადაცემას სტუმრობს ხოლმე ძალიან ბევრი აღნიშნავს რომ აი ეს პერიოდი გამოიყენეს იმით რომ ძალიან ბევრი ახალი სიმღერა შეიქმნა, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო გაქვს, ხო, თავისთავად, როცა სახში ხარ, გარდა იმისა, რომ შეიძლება სამზარეულოში ფუსფუსებ და ასე შემდეგ და შენ შემთხვევაში როგორია ეს ბოლო ერთი წელი, მოდი ასე ვთქვათ, რაც კოვიდმა რაც კოვიდი გვესტუმრა და შემოგვიტია, ასე ვთქვათ, მთელ მსოფლიოს და არა მარტო საქართველოს. Ну, მოკლედ, თუ დავიწყებთ იმით, რომ ჩვეულებრივის ოჯახის ქალის ძირითადი ასე ვთქვათ, საქმიანობა არის ოჯახის მოვლა. აქამდე არ იყო ეგ რა? Ну, იცი რა იყო, ყოველთვის მაგას წუწუნებ. აი, დილა რომ თენდებოდა, ყოველთვის დგებოდი 9 საათზე და იმის მერე ისე ვანაწილებდი რომ სამსახურში მივიდოდი, ყველაფერს ვასწრებდი. ეხლა ვერასოდეს ვერაფერს ვერ ვასწრებ. გადავედი ამოვარდი და იმიტომ რეჟიმი. ხო, იცი რა, იცი ზივარ, ესე მერე გავაკეთებ რაღაც. ერთადერთი ერთადერთი რისი კეთებაც არის ზარება, ეს არის სიმღერების შექმნა. ხო, საჭმელები, კეთება, საჭმელები, ხო. ერთადერთი ბედნიერება რაც არის, ჯერ იმდონემდე არ მისულო, რომ სერიალები არ დამიწყიათ ეს დანარჩენი. რატო? მე ხა ჩვენი სტუმრების დროს აღვნიშნე, რომ მე სერიალებს უყურებ. სიმღერებს რაც შეეხება, ანუ ვცდილობ რომ რაღაც საპნის ოპერებს გულისხმობ თაკო. ხო, საპნის ოპერებს თორე, ხო, ანუ ხო, საპნის ოპერებს. რეალურად ეხა ხუმრობას რომ გვერდით მიუჩინოთ ადგილი და საქმიანად რომ საუბრობთ, რა თქმა უნდა, ვერც პანდემია და ვერც ვერანაირი ვირუსი მუზებს ვერ შეაჩერებს. შესაბამისად, ლექსებსაც მუზები, მოდი. აი, რამდენი სიმღერა დაიწერა ამ პერიოდში? თან უფრო მეტად აქტიურობდი თუ? არა, არა, ვერ მოვიტყუები რომ ვაქტიურობდი, იმიტომ რომ რაღაც თითქოს მქონდა იმის განცდაც, რომ აი ვისე მღერება ეხა და რატო და დავწერა და რაღაც, მაგრამ არის ესე 10-15 სიმღერამდე მივედით. 10-15 სიმღერა ზოგი ადამიანი. აი, ესე შეიძლება უფრო 10-15 სიმღერა ამ ბოლო წელში დაიწერა და ეს არის ცოტა? ჩემთვის ეხა ხო იცი რა. რატო რამდენი სიმღერა უნდა იწერებოდეს? მაგ საქმეში არის ძალიან ჩქარი სო. ამ 15 სიმღერა და ყველა სევდიანია თუ როგორ? არა, შენ წარმოიდგინე. ჩვენი ხო პოზიტიური. იცი რა არის ძირითადად, ანუ თქვენი დუეტი არის პოზიტიური. პოზიტიური კი. იმიტომ რომ ძირითადად აი სოფის შემოქმედება რატომ? ხო, მას
ასოცირდება დაგვამძიმა, ხო, აი რაღაცა ცხოვრებაზე ჩაგვაფიქრა, ანუ სევდა რა, ასე ვიტყოდი მე. სევდა ნარევის პროფილი. მე მიყვარს სევდიანი სიმღერა, რა ვიცი, მე რო კარგი განწყობაზე ვარ, მაინც სევდიანი სიმღერას უსმენ, ასე რომ აი მე რა მჭირს ახლა, კი მინდა რომ რაღაც ესეთ პოზიტივ არის ხო? რა მჭირს და მე არ ვიცოდი? არა. ახალ სიმღერებს თუ ვიგულისხმებთ, რაღაც უფრო პოზიტივში გადავედი, რაღაც უფრო ტემპი მოვინდომე სიმღერებში. თუმცა მაინც გამეპარება ხოლმე ხელი რა რა გავაკეთო ხო რა რა ვქნა, ნუ ესე. კარგი და ეს 15-ე სიმღერა შენ თავად უნდა იმღერო და არ გემეტება სხვებისთვის თუ სხვებისთვისაც დაწერე? არა, არ ხო იცი, არ ვარ. არ ვარ ესეთ ძუნცი. მაგრამ როგორ არიცი? ანუ ვიტყვი რა, აი იცინე, მიდი იცინე, იცინე. გოგო დავწერ სიმღერას, ვინმეს მირჩემ რომ იმღეროს და მე რა ვიგრუსები ხოლმე. მართლა რა, აუ ხა ნეტა მე მემღერა. ანუ არ მოგწონს? არა, კი, ყველა შემსრულებელი მომწონს, ვინც მღერის, მაგრამ ვიბოღმები ხოლმე, რატომ მე არ ვიმღერეთ? ხო ხანდახან. შენი ვესიმღერე. ანუ ნახევრად ბოღმიანი არის წარმოდგენილი ხეთ. არა, კი არ მშურს, ანუ მეც მინდა ხოლმე და ამასობაში ყველას აქვს ჩემი სიმღერა და მე რომ დავიჭრი ხოლმე, ესე ერთი ხელი მყოფილი. ანუ ესე იგი ფაქტიურად წერ სიმღერებს სხვებისთვის, გემეტება და შენთვის აღარ რჩება ხოლმე. შენთვის აღარ. ავხსნათ ეხა სწორედ რა. აი ეს არის სწორი ფორმულირება. შენთვის აღარ რჩება და მე ფიქრობ რომ ეს ყველა სიმღერა რომ გაიჭრი, მე დავჭირო სიმღერა. აი ესე ვარ ზუსტად. ეგ არის, აი მსმენელებს აუხსენი ეხლა მე რომ გაიჭრო. კარგად რომ გაიგოთ რომ ბოღმიანი სიარული. ორი წლის მერე. თორე ჩვენს გადაცემაზე სტატიას დაეწერებოდა ბოღმიანი სოფი რაფაელა. ბოღმდუეტი თუ რა. ორი წლის მერე მოკლედ როგორც იქნა მოაბა თავი და ჩვენი დუეტი ხო ერთი ჟღერს. ხო, ეხლა გითხარი შე? როგორ შეიქმნა ეს თქვენი დუეტი, როდის დაიწერა, ანუ ეს სიმღერა სპეციალურად თქვენთვის შეიქმნა, რომ გათვლილი იყო რომ თქვენ უნდა გემღერათ, როგორ მოხდა ეს ყველაფერი? მოკლედ დაიწყო იქიდან რომ ვარ ჩემს ავტომობილში და შემოდის ისტერიული ზარი და ამას ჩვევია, ესე რომ თუ არ გათი შესართო ტელეფონი ზარს არ წყვეტს. ხო და რაღაცნაირად ანუ ავიღე, მეთქი კარგი, ეგება და რა უჭირს ადამიანს და ვაიმე, ეხლა უნდა გითხრა რაღაც, ანუ თან აი ესეთი ტონით და მეთქი ხო თქვი ხომ შვდება? კი, კიო და მე ჩაგვერთა ჩვენი მეგობარი პარალელურად ეკა უგულავა ვიდეო ზარში და თქვა რომ სოფომ დაწერაო სიმღერა, რომელიც სპეციალურად დაიწერა ემიგრანტი წყვილისთვის, ამაზე თავად სოფო მოყვება და შენ ხედავო ისევ და ისევ ჩემთანო, თანა მე დუეტედო და ჩვენ და ვიმღეროთ ეს სიმღერა და მეთქი მომასმენინე, კი გენდობი რაღაც, მაგრამ ხო უნდა ვიცოდე რა ახება, როგორ უკვე მე სევდიან სიმღერას აღარ ვღერ, ეს გადავწყვეტე ოფიციალურად და რატო ეხლა მე მაგათ მინა აღნიშნო რომ შენი ჩამოუარე მე შენს კუჩებს ძალიან მომწონს. არა ხო, მანდო ვიცი პოზიტივიც არის. პოზიტივიც არის არანჟირებაში, მაგრამ ტექსტი მაინც სევდიანია. ხო, ნუ რაღაცა, იმიტომ რომ ეხლა მაგას ვერ შევწვლიდი. არ თუნდაც შეცვალე, იმიტომ კარგია ძაა. მისი დაწერილიც არის ბუნებრივია. და ძალიან მომწონს. ვიცი რომ შენ ძალიან მომწონს. და რა ამერიშნა, ხო. ხო, აი და. ხო და მოკლედ, ანუ მოვისმინე თუ არა ეს სიმღერა, დავთანხმდი ერთი იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მაგარი წყვილისთვის დაიწერა და ძალიან მაგარი ჩვენი მეგობრის შვილისთვის და სიძისთვის დაიწერა და ხო და რა მაინდა იმათაც უნდა იმღერონ? არა, არა. ჩვენ მივუძღვენით ამ ემიგრანტ წყვილს, რომლების გზებიც გადაიკვეთა ლონდონში. ა ოჯახი შექმნა. ოჯახი შექმნა უცხო მიწაზე. ხო, აჰა. ესე რომ ვთქვათ. Ну კი, ვისაც მივუძღვენით ჩვენს ახალ პატარძას, შეგაწყვეტინე. Ну კი და დათო ხო ბატონო. ბოდიში. მოკლედ, ну კი გაიზარდა იტალია, ესპანეთში ბოდიში. მაგრამ და გათხოვდა ლონდონში. ნურია ქვია, მაგრამ მეუღლეს ძალიან უყვარს სახელი ნუკი და ამიტომ ეძახის ნუკი. არა, ნური, ნუკი ერთი და იგივეა თითქოს. მოფერებით ნუკი და ვინაიდან ჩვენ ფიზიკურად ვერ ჩავიდოდით იქ ჩვენი ოჯახებით და ვერ მივულოცავდით პირადად. იმიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე რომ თვითონ ის ოჯახიც საქართველოში ვერ მოდია და ჩვენ დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს ეკასთან, მედალევანის. ეკარი ნუკის დედა, რომელთანაც მეგობრობ და რომელიც შვილის გათხო და გაბედნიერდა და ლონდონში შეხვდა თავის საბედოს და უნდა და რომ რაღაცით ესე მიგველოცა. ხო და აქედან ეს დიდი სიყვარულით მე
და ლევანიმ აქედან შევასხით ფრთები ამ სიხარულს და და რა მაგარი საჩუქარია ხო ეს ძალიან მაგარი საჩუქარია მოკლედ ასე ხო და ერთი ხო მაგიტომ დავთანხმდი აი აღნიშნე ქართული ოჯახი იცი ყველაზე მაგარი რა არის თაკო ეხა ქართული ოჯახი შეიქმნა ქართული ოჯახი შეიქმნა უცხო მიწაზე ხო და იმდენად ემოციური არის ეს ყველაფერი ანუ პირადად საუბარში როგორ მიდიოდა ეს ყველაფერი და კიდე ტექსტიც აი მარცვალ არის შედგენილი სოფოს მიერ და მე მიხარია რომ დიდი სიფრთხილით იქ ლონდონში გინდა ესპანეთში და ნებისმიერ სამყაროს ნებისმიერ წერტილში სადაც გინდა ეს ოჯახი წავიდეს ვიცი რომ ქართულ ფესვებს არ დაკარგავენ და ეს არის ძალიან დიდი მაგალითი სხვებისთვის და მოდი მათ ქართველობას გაუმარჯოს სამღეგზო მოარტყი ჯიგარი საინტერესო ისტორია ქიმ სიმღერეს რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ და ამაზე ცოტა მოგვიანებით იმიტომ რომ კიდევ ერთი ლაივი ცხელოდება და მე აქვე მაინტერესებს მოდით ორი ოდე სიტყვით ვისაუბროთ ზოგადად აი საომალო გეგმებზე ლევანში შემთხვევაში რაღაცა საკმაოდ ისეთი წარმატებული წელი აღმოჩნდა ხო შემთხვევაში მიუხედავად კოვიდისა ჯერ პირველ რიგში მე მინდა მოგილოცა პატარა გაბრიელი მისი გაქრისტიანება ეს ყველაფერი უკავშირდება 2000-იანს და მეც ვერ ვიტყოდი რომ ცუდი წელი მქონდა მიუხედავად ამ კოვიდისა რომდესაც არც თუ ისე მეშინია ისტერიულად დაშინებული ესე მეებით არ დავდივარ შენიღბული თუმცა რეგულაციებს თავისთავად ვიცავ ხო და აი მე მინდა ლევან 2000 სიტყვა და ეს 2020 შეგვი ჯამე და პლუს გვითხარი საომალო გეგმებზე თუ კი არის უკვე რაღაცები ასე ვთქვა დაგეგმილისა კი ბატონო გეტყვი ანუ ფიქრის დონეზე მაქო რაღაც რაღაცები რამდენიმე რაღაც ჩემი გასაკეთებელი მაგრამ ეწვი რომ 2020 წელი ჩემთვის პირადად ძალიან ნაყოფიერი და წარმატებული წელი აღმოჩნდა გამომდინარე იქიდან რომ უმნიშვნელოვანესი ფაქტი რაც ყველაზე მაგარი რაც შეიძლება ადამიანმა ცხოვრებაში ინატროს ხო ეს არის ჩემი მესამე შვილი გაბრიელი შენ ინატრული ხალხს კიდევ ერთხელ შევახსენოთ და ის რომ რამდენიმე სიმღერა ჩავწერე ისიც აღნიშნოთ რომ ჩემი მიტანილი სათამაშოები მოსწონს მარტო ხო მე რაც არ მომწონს მარტო იმიტომ რომ ხდება მიხდება ხო და მეთქი აი ნათლიეს და ნათლუს შორის კავშირი იმდენად ანუ მისტიურია რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფრის მოკლედ მე მჯერა და მე მარწყი დავაქვი ხო სასწაული ბავშვი რომელსაც მე ფიქრობ აი როცა მე ლაპარაკები ან ვუყურებ ასე მგონია რომ ეს მის ყველაფერი დიდ ადამიანებზე მეტად და თითქოს რაღაცა ტუჩების მოძრაობით და ხელების მოძრაობით და თვალებით და მზერით თითქოს პასუხს გცემს თითოეულ იმ სიტყვაზე რომელთაც მას მიმართავ. აი მართლა ხო ეს არის საუბარი კარგად ჩამოვაყალიბე. კი, აი ნათლის ზუსტად ესეა, კი. ნათლის შეფასებაზე ნათლის მხრიდან პირველად მოვისმინე და ძალიან მეამა. კი, არა, ნათლობაზეც, ნუ რაღაცა ჩვენზე კარგად იქცა ხო გახსოვში. ანუ ლოცვაში და ხო, აი წარმატებული წელი ნამდვილად აღმოჩნდა, შევაჯამე 2020 და ვიტყვი რომ ეს წელი იყო ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერების მომენტი, მიუხედავად გლობალური პრობლემისა. პლუს ამას ჩავწერე რამდენიმე სიმღერა. ჩამოვიარე მე შენს ქუჩაზე და მიშა გელაშვილის სიმღერა კიდე ჩემს ქუჩაზე ერთი ქერა ქალიშვილი დადის, რომელიც მე მადლობა უნდა გადაუხადო მიშა გელაშვილს, რომ ამ სიმღერის მღერის უფლება მომცა კიდევ ერთხელ და გურამ წოცკოლაურს, რომელმაც მითხა რომ იმღერე შვილო, იმღერე თუ გამღერება, იმღერეო და ჩამოვიარე მე შენს ქუჩაზე. ჩამოგვიარე, ჩაიარე, ჩამოვიარე. ახალი ვერსია შევქმნით და სხვათა შორის რომ მოიწონა ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და რომ შეიყვარეს. და შენც როგი ყვარს ეს იმ მე მართლა აი რაღაც ანუ კარგად ვამბობ ანუ ვერთობი იმხრივ აი რაღაცა წარმოვიდგენ აბა და ამ დუეტის ფუნდამენტის აი ამ დუეტის ფუნდამენტის რაც ახლა მე ზოფი რაფაელამ კი 2020-ში ვიდრე ახალი წელი დადგებოდა გადავწყვეტეთ ჩავწერეთ და შემდეგ უკვე ახალი წელს დავაფერე. ნუ ესე იგი მაინც ყველაფერი 2020 წელს უკავშირდება და რაღაც დადებითები ბევრი იყო. კი, ნამდვილად არ ყოფდე რაღაც უფრო ეძახა შენ ვირთხის წელი, მაგრამ ვირთხა ხო იცი მშომელიც არის აგროვებს აგროვებს. ჩემი წელი იყო და კარგი წელი. ვირთხავ. გაბრიელის აი ნათლია და ნათული ვირთხის წელში ხარ წაბადე. ხო, კრისები. კეთილი გაგები. სამი ვირთხავარ. ხო, აბა რა ესე ხლა აღმოსავლურ კალენდარზე. რამდენ ვირთხაში მოხვდი ხალხო? შეიძლება ვიხარ, თაბამიცოდა. მე
ვეფხვი ვარ, ვეფხვი. მე მგონი მალე იქნება ვეფხის ვეფხვის წელი. ძალიანაც არ მინდა რომ მალე დადგეს, იმიტომ რომ ესე იგი მომემატება. კიდე 12 წლეული და რა აღნიშნეთ რა მოხდა რა. Ну, ეხლა თქვენ ცოტა მობერდით. ნახე, ნახე. ხო. მე მინდა რომ ჯერჯერობით კიდე უფრო თქვენს ახალ გაზრდას. ბოტოქსებით გაგვაქთავი. აი, ეხლა. არასოდე ცხოვრებაში. ხო. აი, მიხარია რომ ორი არ დაბოტოქსებულ გოგონასთან ერთად ვარ და ჩემი მეგობრები ხართ. აი, აი. ბუნებრივი მეგობრები, ჩემი ნატურალური. ჩემი ნატურალური მეგობრები. ის მე რომ მოვალთ აქ და ალბათ რაღაც გვექნება ხო, რაღაც. არა, მე არა, შენ არ. მეც მეშინია მსგავსი რაღაცა. აი, ის მეშინია. ხო, აი მეც. ზუსტად მაგას ვამბობ. საფირ. ხო. ეხლა შერას გეგმა მითხარი, აბა. ვაიმე, ესე იგი მე საერთოდ ძალიან ძალიან არ გააგზელო ერთას. ვაიმე, მე საერთოდ ახლა უნდა დაიწყო, მაგრამ მე წამოწია ეს რაღაც თამაშს. ვაიმე, არ უნდა დაიწყო. უნდა დაიწყო პოზიტივი. როგორ არის ეს იგი ფიქრით მივდივარ. პოზიტივური და ლუცბად ესე სლაიდი დაბლა ჩამოვეშვები ნეგატივიზმზე კენ და უკვე მივდივარ იმას რამდენ რომ ბოსტნეულის მაღაზია გაუფნა მართლა. ო, იცი რა კარგია, ჩემს ახლობელს აქვს, მაგარი მოგება. აი. შენ დაჟე დაუთვალე ხო მოგება? მაგრამ ვიცი რა არის, ანუ თვით გადარჩენის ინსტინქტი იმდენად გამი. მაგრამ შენი ბოსტანი თუ არ გაქვს, თუ იყიდე და გაი, არ აქვს მნიშვნელობა. თავი გადამყიდველი ხო და მაინც ისევ ჩემ კლავიშებს თეთრ და შავ ბოსტანს დაუბრუნდი. არა, ყველაზე გასაკვირი ის იყო, რომ შენ აღნიშნე რომ 2020 წელს, ასე იგი 15 სიმღერა დავწეროთ, ანუ ის ცოტა განა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი აღნიშნავს რომ ეხლა 2-3 სიმღერა 15 არ არის ცოტა. ამისთვის არის ცოტა, ამისთვის მე გითხარი რომ აი ეს ძალიან სტრაფია მაგ საქმეში, ანუ მართლა ძალიან ბევრი სიმღერა წეს და მე თან ყველა ახსოვს, აი აბსოლუტურად მუსიკა ტექსტიდან ყველა ახსოვს. და ეს ედროულად იწერება შენი სიმღერები, მუსიკა ტექსტი ედროულად და ვინმე კონკრეტულ ადამიანს ეძღვნება ხოლმე? ყველა ჩემი სიმღერა გააჩნია პატრიოტული ეძღვნება. პატრიოტული არ გვინდა სიყვარულზე ხო? სიყვარულზე კი, რა თქმა უნდა, ჩემს პატრიოტულ თემას აული ხოლმე. დედა თაკომი ადგა პირად. არა, არა, მე პატრიოტი ვარ, მაგრამ ზოგადად აი რაღაცა პატრიოტულ სიმღერებს მირჩენია სიყვარულზე, დატანჯულ სიყვარულზე ხო? შენ არა? ჩატანჯი. აი მაგალითად როგორ არის? მე გავალ და მოვალ. გამოვდივარ ხოლმე მაგას ადმიდიხარ მაწადე. უდარდელი ცრემლები. ესეთი გადაცემა მე რა დავიყარე, მაგრამ მოხდება ხოლმე? არა. მოკეთ როგორ არის, ანუ გააჩნია ზოგჯერ გამოვდივარ თვითონ მომღერლის, ვინც უნდა იმღეროს იმის შინაგანი სამყაროთი მოქმედება, ასე ვთქვათ. ანუ ძალიან აღძურები იმის პირად სივცეში, მაგრამ ხო? შემე ხოლმე ახლა ვცდილობ მაქსიმალურად რაღაც ესეთი ინფორმაცია გამოვიტანო რომ მივიდე რეზულტატი. კარგი და შენით რო წეს, აი კონკრეტულად ვინმესთვის კი არა, ის შენ დაჯექი და მოგივიდა მუზა და დაწერე. გააჩნია როგორ ხასიათზე ვარ, თუ რაღაცა ჩვენ კირჩხიბებს ზოგადად რა გწყინს და რა გвихარია ვერიგებენ, რისთვის ვიბუტებით ან რისთვის გიყვარს ხშირად ვერიგებენ, გაუგებარი ხალხი. გაბუტვა დიდი ხნით ისე? არა, 15 წუთი არის მაქსიმუმი და მე ის, მაგრამ ძირითადად ჩემთვის რასაც წერ და ჩემ სიყვარულს რასაც უძღვნი, ეს არის რა ვიცი, ალბათ მეცხრეცის იქით კიდე. გიყვარს ახლა ვინმე? ყავს საყვარელი ადამიანი? მეორე ნახევარი ჩემი ოჯახის თავი, აბა რა თქმა უნდა, რომლის გარეშე ერთი წუთიც არ შემიძლია და არ ვიცი, მაგრამ ძირითადად მაინც ჩემთვის არასოდეს არ ვაკეთებ არაფერს და სულ მაგას მეჩხუბება სხვა თავში. ეს კეთილი გული გაქვს, ხებისთვის იმეტებ ყველაფერს. ხო, ესე გამოდის, იმიტომ რომ ჩემთვის არ ძალია როგორც. კარგი, რატო? რატო უნდა მოიწოვო? მართლა ხა რამდენი სიმღერა გაქვს ბაზაში ჩემი? არ გაგიგია? ბაზაში ჩემი რამდენი სიმღერა გაქვს რომ ნახო, ძალიან ცოტა. აი პირადად ჩემი შესრულება. კი, პირადად ჩენი შესრულები ცოტა. მივალ კი წეღანაც აღნიშნე, მივალ რაღაც ეტაპამდე რომ უნდა ვიმღერო, მაგრამ არა, აი მირჩენია რომ როგორც ავტორმა დავწერო ვიდრე ესე. ანუ შენ თავს როგორც კომპოზიტორში უფრო პოულობ ვიდრე შემსრულებელში? არა, შესრულებაც ასე ვთქვათ, ეხა ბევრს მოსწონს ჩემი შესრულება. არა, კი, თავ, მაგრამ შენ პირადად სად უფრო კომფორტულად ხარ? მე შენ გეკითხები, თორე თავის თავად კი, კომპოზიტორ შემსრულებელი, მაგრამ შენ სად უფრო ხარ კომფორტულად და სად უფრო პოულობ შენ თავს? ჩემი კომფორტი არის, როცა ვზივარ და წერ. აჰა. ესე კომპოზიცია. კი, კარგი, ახლა მე მინდა ისე რამოდენიმე SMS-ი ამოვიკითხო, ხო არ დამავიწყეს, იმიტომ რომ ერთდროულად რამოდენიმე თემაზე რომ ვფიქრობ, მე მავიწყდება ხოლმე. დავტკბი ბაკო. კაბატონ ლია ქსერსინაშვილი მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. დედა ჩემო.
Sofi, kargat gamoiqurebi gixteba kerat mao. Madloba. Chems emigrant ikos da ekos espanetshi vuzgniam akhal simgres didi siqvarulito. Kho tundats ai kidev erti tsqili romesat sheileba rom miezgnos chveni akhali simgra romesat davapremirebs. Sofio au khmao. Gasoret zalyan gtkhovt albat sadgs nakhivari sadistim problema iqo khmasdan dakavshebit albat imedi mos kargat ismoda qolaferi. Ton internetse ekneboda problema sadats gvismen. Kho patar ხარუზები არის ხოლმე. სოფი, გიყურებ, გისმენ ვაიმე რა ბედნიერი ვარ და ჩემი ბავშვობის მეგობარი ხარო, ლიკა ხანჭაშვილი. მოკითხა ლიკონას დიდი სიყვარულით, მადლობა. სოფი და გულბათა უყარხართ გელასა. აჰა, გელა. გელა გიყვარს, გელა. გელა გიყვარს ძალიან, გელა ნატრის. ნატრის თვალია. ირმო გელა დავარქვით გზაში და მოვიკითხოთ აქედან დიდი სიყვარულით. აჰა. მოვიკითხოთ. კი ბატონო, ეს საუბარი იყო 9:30 საათის წინ გამოიგზავნა ეს SMS-ი. ეხლა კარგად ესმოდათ. იმედია კი და ხო, ტყუილა და 9:30 საათის წინ იყო ხარო ეს. აა, ესე იგი, მიყვარხართ მე თქვენო ანანო გწერს და მეც ასევე ძალიან მიყვარხარ, მოგიკითხავ ჩვენი ეთერის მეშობი და ნელ-ნელა უკვე სრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მე ძალიან მიხარია რომ გვესტუმრეთ, რა სწორია, ყველაზე მიხარია ხოლმე ეს ლაივები, ცოცხალი შესრულებები და ცოცხალი ურთიერთობებიც ამ გადაცემასაც. ცოცხალი ურთიერთობები რა ზოგადად ამ გადაცემას აქვს, მაგრამ ზოგადად ცხოვრებაში დაგვაკლდა ადამიანებს COVID-დან გამომდინარე. არა, ეს რატო თქვიცი რომ ამ გადაცემას თითქოს არ შეეხო და ეს ამის ბედნიერება და ფუფუნება ამ გადაცემას მდა ყოველთვის არის. და ისედაც ხო ჩვენს რადიოს პირიქით არ შეეხო ეს ყველაფერი და ჩვენ ლევანი შენ დამეთანხმები რომ აი ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რაც კოვიდი გაჩნდა ყველა ადამიანის ცხოვრებაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩვენი ტალღა ყოველთვის ცდილობს რომ სვენელი გაახალისოს. ნამდვილად ორმა გადაც კი. და ეს ყოველს დიდი ბედნიერება და მე ძალიან მიხარია რა. მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ შეგვიძლია მილიონობით ადამიანს გავფერადოთ ის რუხი წუთების ათები დღეები, რომლებიც და ყველაზე მაგარი კიდევ რა არის, კი ბატონო, მსმენელებს და საკუთარ თავსაც. იმიტომ მე პირადად ხო, როცა აქ მოვდივარ, რაც ალბათ ჩემი ცხოვრებაც არ იყოს ისეთი ვარდისფერი. იმ პერიოდში ჩემი ცხოვრებაც ვარდისფერი. ცოცხალი მაგალითი მეცხავარ და ჩვენი მსმენელისთვის, ხო? გამდენი ხანი ასე გულიანა და გამიცნია მართლა. მართლა, მოდი ხოლმე მე, მოდი. არა, კი, აუცილებლად. გამოგვიარე. ჩამოიარე ჩვენს ქუჩაზე. მე რა ვქნა მომწონს ეს სიმღერა. კარგი და ემიგრანტებს შემოგვიდა. მაშინ მოდი დღეს ეს ახალი სიმღერა აღარ დავაპრემიერებთ, ისევე ის გაუში ჩემი სიმღერა. მე როგორ ვუყურებდი რა მეთქი? სოფო, ინახე რაღაც. მე ისე სოფო, ისე ვაინტერესებს სოფო, ისე ხარ ცოტა ის ბრაზიანი. არა, საქმეში მხოლოდ. ხო, საქმეში. ადრე იყო ბრაზიანი, იყო ცოფიანი იყო. აი, მართლა ადრე. არა, ბოღმიანი ვარ. პირველად წავდა 17 წლის განმავლობაში ადამიანი, რომელიც საკუთარ თავზე ხომს გასწესეთ. ადრე ისე მწოფავდა ხოლმე, რომ მეგონა 4 წლის ვიყავი ან 4 წელიწად ნახევრის ბავში, ხო, რაღაცა ძალიან მარტივად წინდა ხოლმე. ეს უფროსობის თემა? არა, არა, მარტივად წინდა ხოლმე რაღაცებთან, ისე რაღაც, აი ბავშვი და კარგი, ხა გატყალა ბუზო. კარგი შევაკოთ ხა. არა, არა, უყურე რა კარგისკენ მიმყავს და ეს ყველაფერი წარსულში დარჩა. ხო, გავიზარდეთ. ე, გავიზარდეთ. ჩვენ გავიზარდეთ და ჩვენი მეგობრობაც გაიზარდა და განათყვილოთ ამბობდა ბებრები ხართო მართა დამაბერა. არა, ძალიან მალე გვეწევა ესეც, არ ნერვიულობ. არა, მე შეიძლება დაგეწვეთ, მაგრამ თქვენ კიდე უნდა გამასწროთ. ხო, მომღერი ამისთვის რაც თავარი. ხო, ნუ თმებით თუ იმსჯელებს თქვენ უფრო ახალგაზრდები ხართ ვიდრე მე. იცი რა არის, ანუ საქმეში ვარ ძალიან ბრაზიანი და არა, მაქსიმუმს მოიტყვა. მომთხოვნი, ძალიან, ძალიან მომთხოვნი და მათ მიმართ ჩემი ოჯახის წევრების მიმართ, ჩემი ძალიან ახლო მეგობრების მიმართ და დაძმასავითვისაც უყურებ. ამიტომ გასამართლებელი მაქვს, რატომ ვიყავი შენ და მე ასე ხოლმე. არა, ეს ხო. მაგრამ ნახევრად ხუმრობი იყო სოფონად. ეხლა წარგაბრა. არ მინდა რაღაც. ექსესი გაიჩიტოს. ესე იგი მოვედი იდეაში წავიდე. აუ თაკო, რა უნდა გითხრა ახლა? ამას ჰქონდა ყოველთვის ეს ლიდერობის ან უფროსობის ის ჰქონდა ხოლმე სიმღერა, ან საქმეში და ნუ მოკლედ რო ჩაიწერა დამიჯერე სიმღერა ეს სიმღერა რო ჩავწერეთ და იქ ხო ეს სტუდიის წინ ესე მითვლიდა რა და მეუბნები გო გამანები თავი მე თვითონ ვიცი სად ვიმღერ როგორ ვიმღერ და რა ნუ კაი იქ ჩავაწევინე ხელი და ჯაჯოსთან ვარ გია ჯაჯანიძესთან სხვა რა კურსში და ხო მღერით ეხლა გადაღებას იქ ესე შვება და მე მოწვა რომ არ უნდა გაეკეთებინა და რაღაცა ისე იმას და
ჩემი თანდევი დირიჟორი არ. დღევანდელი გადაცემის შემდეგ სოფი ძალიან ბევრ შეეშიდება შეთანხმებით. რაბას ნიკ. ასე რომ დაწერე ისევ სიმღერები ლევანის. მე ჩემი პირადი დირიჟორი ვარ. მადლობა ხახნო მოგზაურების წინ ამოდით ემიგრანტებს კიდევ ერთხელ მოვეფერო და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ რომელი წყვილისთვის დაიწერა ეს და შეიქმნა ეს სიმღერა და ზოგადად თავისთავად ყველა ემიგრანტი მოდი მე ვიტყვი რა ეწუნება მედი ოღონდ ჩემი პირადი მიძღნაც არ გაგავიწყო არა როგორ უნდა დამავიწყო შენ ეგრო დამავიწყო შატყდო რა კიდე წოცხალი ვერ გავყავდა ხა არა სოფი შენ გაცდი ჩვენ შენი სათქმელი გითხარი აუცილებლად სიმღერა სახელწოდებით გზები შეერთა რომლის ტექსტისა და მუსიკის ავტორიც გახლავთ მართლა ეს ხუმრობა იქით იყოს და უნიჭერეს სოფი რაფაელა დაიწერა ემიგრანტი წყვილისთვის რომელთა გზებიც გადაიკვეთა ქალაქ ლონდონში ნისლიანი ალბიონი ხო ასე წოდება ანუ ეძახიან და ნუკი და დავით გეგეშიძეებს, რომლებსაც ჩვენ ძალიან დიდი სიყვარულით მიუძღვით აქედან, მოკითხვა შეუთვლით, ასევე ჩვენ ეკაუგულავას, ჩვენ ძვირფას მეგობარს და მე ვფიქრობ, რომ მათი სიყვარული სიმნი იქნება მთელი ცხოვრების მანძილზე ეს სიმღერა და არა მარტო მათი. მე მინდა რომ აი ამ წყვილის გარშემო კიდევ ძალიან ბევრი კარგი რამ მოხდეს ცხოვრებაში და მათთვის თუ ვერ შეიქმნება კიდე ახალი სიმღერები, ძალიან ბევრი პოზიტიური ნოტით ჩვენს გავამხ რულოთ უკვე შევხვდეთ, ჩავეხუტოთ, ისინი ჩამოვლენთ თუ ჩვენ ჩავალთ, არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ მეგობრი შვილი არის და სიძიერე და გავიცნობთ იმედია. მე ნათლობაზე დაიწერება სიმღერა და ასე შემდეგ. პირადი კარის კომპოზიტორი რო ყავთ. და დირიჟორი. ჩემი ხარ პირადი დირიჟორი, იმათ კარის კომპოზიტორი. ნუ ეს გამოვიდა. ეს სოფი ახლა გვითხარი შეიძლება მეტი ორი შეთქო და ამბატე რომ გეფიცები გათიშეთ ყველაფერი გავსკნით სიძიერე. აღარ ვარ იდეაში ძალიან ესეთი გამოფრანჩული მომენტი და აკედა სადრო ბავშვა აღარაფერი შენ აღარ გაქვს რაც ახარ ეგ ახარ მოკლედ არ ვიცი ძალიან დიდი მადლობა აღარაფერი ნუ მე ხუბები მე მეუბნებოდი აი მე რა კარგი საღამო გამოვიდა გოგო აი არ ვიცი აციაქდან მართა ვეღარ მომიშოვებს დავდგები ხომ ეგ ფანჯერას და ეს ამიტუზები ჩემთან ახოს მოიცა არ გადავარდი სიცი მადლობა სოფი რაფაელას თეოდორე ჩენი მოკლედ ესე დავაწყობს ახეს ეღა და ვიტყვი ჩემ სათქმეს ლოგიკურად ძალიან დიდი მადლობა სრულიად არ დაიდარდოს თქვენ პირადად ბავშვებო რომ ესე ძალიან აი უბედნიერესი გავდივარ აქეთან და ალბათ 10-15 წლის სიცოცხლე მომემატა და ეს კადრები მე რო შეინახე რა იცი თრაში გამოგადგება დრო აღარ ვიქნები მე მოკლედ შენ გონია მაშინ ჩვენ ვიქნები ამ სიმღერას მე ვიქნები ამ სიმღერას ნუკის და დათოს სახელი ქვია დიდი სიყვარულით ვუგზავნი მე აქედან ამავე დროს დიდი სიყვარულით ვუძღვნი მე ამ სიმღერას ლევანის და ანანას ძალიან დიდი მადლობა ჩემო ოქრო ჩემს მეუღლეს ყველა შეყვარებულ და ჩემს არ შემდგარ სიყვარულს так ой сгадацаю вот совечи шени я имею маграт ertobi დღეს მაგარი საოცარი დღეა მაგრამ შენი შემდგარი სიყვარული არის არ დაიდარდო არ არსებობს კი არ დაიდარდო არ დაიდარდო ბოლოს ქორწინების მოწმობით კიდე სოფი გრაციში მომკალი დღეს მე თუ ლევანმა ორივე ორთავე მორთავე მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ესო და ორი ბედიცა და მე მინდა სოფი ბევრი კარგი ახალი სიმღერა და პროექტი გისურვა წელს იმიტომ რომ ეს წელი ახალი დაწყებულია და შესაბამისად რაჩება ბევრი კარგი სიმღერა ბევრზეც არ არის მთავარი რომ დაიწეროს ხარისხიანი სიმღერები რომელსაც შეესთავაზე შენს მსმენელს შენს გუშემატკივრებს არ აქვს მშობა შენ თავად შეასრულებ თუ სხვებისთვის გაიმეტებ თარი არის ბუღმები თუ არა ხო და მაგას არ აქვს მშობა და ლევანი რა ვიცი ლევანი სულ
ეთერშია სულ მოუშერებელი. Არა, ხო, უყვარს ეს რადიო მსმენელებს და ფიქრობ, დღესაც ძალიან ბევრ ადამიანს გაახარებდა ლევანის აი ახალი სიმღერის პრემიერა, იმიტომ რომ ეს არის თქვენი დუეტი და ჩემი ეთერი, არც ერთი ეთერი ისე არ გაივლის, რომ მე ემიგრანტებს არ მოვეფერო. იმიტომ რომ თავად მყავს ერთ-ერთი ოჯახის წევრი, ან მამა ჩემზე მაქვს საუბარი, ემიგრანტი და ჩემთვის ისეთი, საკუთად ისეთი რთული თემა არის ემიგრანტობა და მე მინდა თითოეულ ემიგრანტს ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიხარული რული უსურვო და თავისთავად გასახარი ფაქტია, როცა უცხო ქვეყანაზე იქნება ესეთ სამაგალითო ოჯახები. ქართული ოჯახები. კი, ქართული ოჯახები. თან მინდა აღვნიშნო, ხო შეიძლება ვინმესთვის ძალიან ესეთ შაბლონური იყოს, მაგრამ ეს ევროპულად აღზრდილი გოგონა, პატარა არის, დიდი კი არ არის, ესე ოფიციალურად მოითხოვს, რომ გადავიდეს მეუღლის გვარზე და ორბელიანი გახდეს გეგეშიძე და ასე ერქნება ორი გვარი. ანუ ძალიან ძლიერი სიყვარულის ფაქტორია და ეს ყოველთა შორის დათომ უნდა დააფასოს ეს ამბავი და რატომ? ნამდვილად. ადამიანს რო ისე ძლიერად არ უყვარდეს მთელი ორგანიზმით, სულით, ხორცით, გონებით, გულით, ხო? ანუ დღეს აღარავინ აღარავის გვარზე აღარ გადადის და ეს სიყვარული ერთი ორად მოსაფრთხილებელია მეუღლის მხრიდან. Ну გვარსაც გააჩნია. არა? არა, შენ ეთყობა არ შეყვარებია ისე რომ აღარ აკვირდება. არა, იმენად კარგი გვარი მაქვს, სხვა გვარზე ვერ გადავალ. გაჩერდი ჯერ წინასწარ. მოკლედ ემიგრანტები მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით. თქვენ მადლობა რომ მოხვედით, გამახალისეთ და ჩვენ ვარ ჩვენი მზიანი დარი. ჩვენი რადიო მსმენელები მართლაც ელოდებიან ამ სიმღერას, რომელზეც უკვე ამდენი ხანია ვსაუბრობ და დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, იმიტომ რომ შვიდზე მე უკვე თხოვნები შევაერთოთ გზები. ხო, გზები შეერთდა უცხო მიწაზე, სიყვარულმა გაიტანა თავისი. აი ასეთი ტექსტით არის ეს სიმღერა და ყველა იმ ადამიანს მიუძღვნათ ნუკისთან და დათოსთან ერთად, ვისი გზებიც გადაიკვეთა უცხო მიწაზე, ანუ ემიგრანტები დააოჯახდნენ და მე მათ ვუსურებ საქართველოში, ქართულ საქართველოში გამრავლებას და დიდ ბედნიერებას და მალე ჩამოსვლას მიღწეული მიზნებით. ნამდვილად. კარგი.